ის არ ამარტო რიგოლეტოსთვის გაჩნდა, არამედ თავად არის რიგოლეტო, ასე შეაფასა ხოსე კარერასმა მსოფლიო საოპერო ვარსკვლავი ბარიტონი გიორგი გაგნიძე, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. 25 წელი შეგისრულდა სასცენო მოღვაწეობის და სწორედ აი ამ 25-წლიან შემოქმედებით ცხოვრების გზაზე გვიდა რომ ვისაუბროთ მსოფლიო სცენებზე, წამყვან სცენებზე, მსოფლიოს არაერთ სცენაზე და აი ვიდრე ჩვენ ვისაუბრებთ ყოველივე ამაზე და მიმოვიხილავთ თქვენ შემოქმედებით გზას, ბუნებრივია მინდა დავიწყოთ კონცერტით, რომელთვისაც ემზადებით. ეს არის საიუბილეო კონცერტი, ეძღვნება სწორედ 25 წლიან შემოქმედებით ცხოვრებას. ბუნებრივია, იმიტომ რომ ონლაინ წარიმართება შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც ძალიან დიდი საჩუქარი იქნება მსმენელისთვის, მსოფლიო მსმენელისთვის. 25 ოქტომბერს ჩატარდება კონცერტი და უფრო ვცხლად უკვე თქვენ განმოვისმენთ. რა იქნება სიახლე ამ კონცერტზე, რა შეასრულებთ, რა პროგრამის წარსდგებით? დიახ, ეს პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგასწრებთ კულტურას, ამხელა დროს უთმობს ეს ტელევიზია და ძალიან მოხარული ვარო აქ ვიმყოფები ჩემს სამშობლოში, სადაც ძალიან იშვიათად მიწევს ხოლმე ყოფნა. ჩემი დატვირთული განრიგის გამო მთელი წელი გაწერილი მქონდა, რა თქმა უნდა, 23-24 სეზონებიც, მაგრამ აი მოგესალმებით ამ პანდემიამ ძალიან დაარტყა კულტურას და საერთოდ ძალიან დაგვარტყა პირველ რიგში მუსიკოსებს, იმიტომ რომ მუსიკა მოიხსენება სოციალურად ისეთ დარგია, რომ ნუ მოითხოვს იმას, რომ ხალხი მსმენელს მოითხოვს, ხო, და დარბას თავზე დარბაზებს და ამის გამო რომ შევიზღუდეთ ამ პანდემიის გამო, რომელიც მსოფლიოს ახლა მოედო და ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან ემუქრება თელკაცობრიობას, ну შეიზღუდა კლასიკაც, მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში ადამიანი გამოსავალს ეძებს და აი გამოსავალის ძებნაში, ესე იგი, რა თქმა უნდა, ჩვენ მაინც ბედნიერები ვართ, მუსიკოსები, შემსრულებლები, მომღერლები, რომ აი არსებობს ონლაინ რეჟიმი, რომელიც ჩვენ მსმენელს, ჩვენ საყვარელ მსმენელს, რომელიც გველოდება მუდმივად კვადევნებს თვალს, რომ გორღაც მაინც შეუმსუბუქებთ ამ ყოფას. ხა 25-ს მიუბრუნები, 25-ში უბრალოდ უფრო მასშტაბური კონცერტები იყო დაგეგმილი, აი ამ საიუბილეო წელთან დაკავშირებით. ჩამომყავდა ჩემი ძალიან კაი მეგობრები, რობერტო ალანია, ალესანდრა კურცაკი, და ვაპირებდით თითქალა კონცერტს ფილარმონიაში, მაგრამ ეს არ შედგა, მოგესალმებით, იმის გამო, რომ ეს ყველაფერი ეს მასობრივი შეზღუდვების გამო ცოტა არ იყოს ძალიან გულდასაწყვეტია, მაგრამ გადავწყვიტე, რომ აი მაინც, ასე ვთქვათ, ჩემი წილი, ასე ვთქვათ, ჩემი მოღვაწეობის მაინც რაღაცნაირად ხალხს გავაცნო საქართველოში, რა თქმა უნდა, ბევრი მუსიკალურ წრეებში მიცნობს და არა მარტო მუსიკალურ წრეებში, მაგრამ აი ფართო საზოგადოების წრესთვის ძალიან ნაკლებია ჩემზე ინფორმაცია. არა მგონია, ვერ დაგეთანხმებით. არა, ვერ დაგეთანხმებით ნამდვილად. ეს შესაძლოა, მადლობთ. თქვენ შემოქმედება ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავს სამშობლოში. არა მარტო მსოფლიოში, არამედ სამშობლოში. მადლობთ. Ну, როგორც არის და გადავწყვიტე, რომ აი ამ პროგრამაც ისეთი შევარჩიე. ეს არის ნეაპოლიტანურის საღამო და ერქმევა ამას ონლაინ რეჟიმში. გავა ეს ლაივ სტრიმით, გავა სხვადასხვა ქვეყნებშიც, ასევე საქართველოშიც შეუძლია ნახოს მსმენელმა. და აქ იქნება პავლო ტოსტის ცნობილი ნეაპოლიტანური მსუბუქი, ასე ვთქვათ, ჟანრის დავარქმევდი, რომ მე ძირითად საოპერო ჟანრში მიწევს მოღვაწეობა და აი ესე ვთქვათ, ამ პანდემიის დროს ესეც ცოცავდა, რომ განწყობა და მუხტი შემოიტანა. შემოიტანა მუხტი იტალიური ნეაპოლიტანური. კი, რომელიც აი ძალიან ცნობილი კორენგრატო მაგალითად ძალიან ცნობილია, იგივე მელოდია, პასიონე, გასტონ, გასტალდონესი და სხვა ესე კომპოზიტორების ასევე
რომელიც აი არაერთხელ მოგისმენია თქვენ იგივე კარერასი, ხოსე კარერასი, დომინგო და პაუროტიას როლ და ამას. მაგრამ აი ხო ვიფიქრე რომ კარგი ორკესტრი არ ყავს, მაგრამ პიანისტთან ეს შეგვიძლია ეს მოვინდომოთ და ასე ვთქვათ, ვისაც ესე იგი ეს სურვილი ექნება. ეს ონლაინ რეჟიმს თავის დადებითიც აქვს ის, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეუძლია მაყურებელს მსმენელს შემოუერთდეს და უსმინოს აი ამ შესანიშნავ შესრულებას. მართალია მაყურებლისგან ენერგიას ვერ მიიღებთ, რასაც მიჩვეული ხართ მსმენელისგან, მაგრამ საბაგიროდ გასცემთ უხვად და ეს მთელი მსოფლიოსთვის იქნება. კი, მინდა რომ დავაზუსტო ახლა რომ ჩვენ ესეთი ლაივ სტრიმი იმ დღესვე არ გვექნება, ეს იქნება ჩაწერა. დია. და მერე იქნება ესე იგი ამის გაშვება. თუმცა ხელმისაწვდომი იქნება ყველასთვის. რა თქმა უნდა, კი, ამ 25-ში ესეთი რა თქვა ჩაწერა გვექნება კონსერვატორიის დიდ დარბაზში, სადაც ესე იგი მე შევასრულებ 13 ნეაპოლიტანურ რომანს. ესე და ნიკოლოზ წულუკიძე წაიყვანს. ნიკოლოზ წულუკიძე წაიყვანს ამ საღამოს და ну ვეცდებით რომ დაუშ მეცდები მე თვითონ ეს მაქსიმალურად დავიხარჯო ამ კუთხით და აი ეს კიდევ ერთხელ ვიძახი რომ პროგრამა შევცვალე მე უფრო სხვანაირად ვქონდა დაგეგმილი მაგრამ ვიფიქრე რომ რა თქმა უნდა უფრო სასიამოვნო იქნება ისეთი მელოდიების მოსმენა რომელიც ადამიანს პირიქით გაახალისებს და ყველას გულამდე ადვილად. რა თქმა უნდა, ეს გააწყობა შექმნის და შემოიწას. ბატონ გიორგი, გუშინდელი კონცერტის შესახებაც მინდა გითხოთ. თეგი ზამირაჯიბის მუსიკალური ფესტივალის ფარგლებში გუშინდაც ჰქონდათ კონცერტი და ესეც რა თქმა უნდა შექმნილი ვითარების გამო ონლაინ რეჟიმში წარიმართა. ამაზეც რომ გითხრათ 1-2 სიტყვა. კი ბატონო, ვიტყვი რომ ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ კონცერტში მივიღე მონაწილე. კონცერტსა დავარქმევთ ვეღარ რომ მსმენელი არ ყავდა. ასე ვთქვა, სულოცი კაცი და გადამღები ჯგუფი იყო დარბაზში და ორკესტრი სიმფონიკა ჩვენი თბილისის კამერული ორკესტრი რომელსაც არაჩვეულებრივად გაართვა თავი და პირდაპირ ვიტყვი რომ ამ გიზიამი რეჯიპს მე თვითონ პირადად ვიცნობდი ვისი სახლობის ფესტივალი ჩატარდა და მახსოვს რომ ჩემი კონკურსის დროს თბილისში ის მოვიდა და მომილოცა ზუსტად იმ ციკლის შევასრულე სულხან ასეთის ციკლის რომელიც მე გუშინ შევასრულე ორკესტრთან ერთად უკვე გაორკესტრებული ვარიანტი აჩიკომ არჩილ გიორგობიანმა გაორკესტრა ეს ვარიანტი და ძალიან შედეგიანი იყო უკვე ეს კამერული ციკლი გაორკესტრებული კამერეტას ორკესტრისათვის და დირიჟორობდა ჩვენი ახალგაზრდა დირიჟორი პერსპექტიული მირიან ხუხუნეიშვილი რაც ასევე კარგად გაართო თავი აქ შესრულებული იყო სულხან ნასძის ქართული ხალხური პოეზიიდან თლიანად ქართულად იყო დაკომპლექსებული, ქართული კომპოზიტორებით იყო დაკომპლექტებული. პირველი გავხსენით ვაჟა აზარაშვილის რამოდენიმე სიმღერა იყო იქ და მე იყო ასევე კახა ცაბაძის, რომელმაც მე მომიწუნა ნაწარმოები პეტრე კრუზინსკის ტექსტზე. საგანგებოდ ჩემთვის დაწერა ბატონმა კახამ და არჩეულებრივი დღესაც არ ვიცი ესე დაერქვა ამ სიმღერას და მომიძღვნა მე. იქ ძალიან საინტერესო იყო ის რომ აი ეს მთლიანად მე ჩემი სურვილიც იყო ეს რომ ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები შემესრულებინა და აი რახანც აქ უკვე ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები შესრულდა, ამიტომ მე აღარ ავიღე უკვე ჩემს უკვე ახლო კონცერტი როცა არის. და ამიტომაც 25-ში გადავწყვიტე უკვე ნეაპოლიტანური, მთლიანად ნეაპოლიტანური დამკომპლექტებინა. მაგრამ გუშინ არაჩვეულებრივად წავიდა პირ მირეკაო და მაგალითად იგივე მსმენელიც და მე გულოცავდა რომ როგორი გულდა საწყვეტია რომ მაინც ესე იგი ისე მოხდა რომ აი ტაშები არის მოთო და მე ვთქარი და როგორი გულდა საწყვეტი იქნება 25-ში რომ ეს ყველაფერი ჩაიგდეს მაყურებლის და მსმენელის გარშემო მაგრამ არა უშავს შეიცვლება მსოფლიო რეალობა და მე ვფიქრობ რომ მაინც დავძლევთ ამ განსაცდელს კი ჩვენი ვალი ამ და მუსიკოსის შემსრულებლების პირქით სულიერად არ უნდა დავეცეთ
რიგით ჩვენ ყოველთვის ვძახიროთ, თუ ექიმი ხორ ცელა ჩველის ადამიანს, ჩვენ სულის მკურნალები ვართ, ამიტომ სულიერი სასწაულ არის აუცილებელი. და ასე რომ ვთქვათ, ბუსკა აუცილებელია, რომ ჟღერდეს ჩვენს ცხოვრებაში. დიახ, 25 წელი მსოფლიო წამყვან სცენებს, ეს არ არის ცოტა დრო და ყველაფერი კი დაიწყო თქვენი დებიუტით 1996 წელს სამშობლოში, ეს იყო ვერდის ბალბასკარადი, რენატო სპარტია და შემდგომ უკვე სხვადასხვა მსოფლიო სხვადასხვა ეს წამყვანი სცენა, ლასკალა, მეტროპოლიტენ ოპერა, ბერლინის დოიჩე ოპერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, პარიზი, არენა დი ვერონა, ლასკალა უკვე თქვი და ასე შემდეგ, კოვენტ გარდენი. როგორ უყურებთ და როგორ აფასებთ თქვენს აი გამვლელ შემოქმედებით ცხოვრებას დღეს? იცით რა, მე უბედნიერესი ადამიანი ვარ, ჯერ ისეთიც მე დავაპირე იურისტობა, როდესაც სადაც 18 წლისა ვიყავი, ნუ ჩამებარებინა იურიდიულ ფაკულტეტზე. მე ეს ფოტოშორის მაინც დავამთავრე და უსრებლად. მაგრამ იურისტი ბზანტებით ესე იგი. იგი ბატონო, მაგრამ მოხდა ესე ჩემ ცხოვრებაში, რომ აი მუსიკამ და სიმღერამ და განსაკუთრებით ჩემ ვოკალურმა მონაცემმა მიბიძგა იქეთ, რომ ну, არც ვიფიქრებდი, რომ ასეთ მასშტაბურ კარიერა სერგი შედგებოდა. მაგრამ ну, აქ ჩარეული იყო ბატონი დიზი ხელაშვილი, რომელიც იგივე პატო ბურჯულაძის პედაგოგი იყო პირველი, რომელმაც მირჩია, რომ არაჩვეულებრივად კარგი ხმა გაქვთ და უნდა მიხედოთ და თქვენ ვოკალურ მონაცემებს და მე უკვე ჩემი პრინციპულობა. ჩემი პრინციპულობა ყველაფერთან ერთად, რომ პირველივე ჩაბარების დღიდან, როდესაც მე 21 წლისა ვიყავ, 20 წლის როცა ჩაობარე, ну, ай, ბევრ რაღაცაში და უარი თქვი, იგივე სასმელზე. ნებისყოფა და შრომისმოყვარეობა. შრომისმოყვარეობა უკვე გამოვიჩინე. და ასე რომ ვთქვათ, დიდი მონდომება და რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვეძახი ასეთ რაღაცას, ცხოვრებაში არის, ცხოვრება არის მატარებელი, ასე რომ ვთქვათ. არავინ არ გელოდება, უბრალოდ ჩენი ჩემოდნებით უნდა შეახტია ამ გაქცეულ მატარებელს, რომც ისეთ სიჩქარით მიდის, რომ შეგეძლია ეს კამის გაკეთება, ხან გაძლევს ცხოვრება ამის შანსს, მაგრამ ამაში რა იგულისხმება? ის იგულისხმება, რომ ჩვენ როდესაც ველოდებით ვიღაცას, არაფერი ესე თავისით არ დადგება. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ყოფნაში, რომ ცხოვრების ის შანსები გამოვიყენოთ. შესაძლებლობები. ჩემ ცხოვრებაში მაგალითად მოხდა ისე, რომ დავშოთ იგივე 23 წლისა გავხდი ოპერის სოლისტი, ჯასო კახიძის მამიყვანა მაშინ დასში ვასრულებდი აბესალომ დაეთეს, ში მურმანს, კიაზოს, იგივე ბალმასკარადი ახსენებ, ჟერმონს, მთავარ როლებს ბარიტონის და მე, ესე იგი, უკვე იყო დიდი სცენები, იყო კონკურსები, მრავალი საერთაშორისო კონკურსი ლაურეატი ვარ, მათ შორის ვერდის ხმები, სადაც მე პირველი ადგილი ავიღე, სადაც ხოსე კარერასის შეფასება ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო. ხოსე კარერასი ესწრებოდა, ამ ჟიურის თავმჯდომარე იყო და მან მომანიჭა პირველი ადგილი. მე შევხვდი არაჩვეულებრივ ორკესტრებს გამომართლა ჩემ ცხოვრებაში, ისეთ დიდ სახელებს, როგორც არის ზუბინ მეთა, ძალიან ცნობილი დირიჟორი, იგივე ვინც აი სამეულს დირიჟორობდა პავროტის კარიერას დომინგოს, ლივა ლევაინს ამერიკაში, უდიდეს დირიჟორს ლორინ მაზელს, რომლებმაც ასე განაპირობეს ჩემი, იგივე დომინგო პლასიდო დომინგო, რომლებმაც განაპირობეს ჩემი აი ეს უზარმაზარი კარიერა, რა თქმა უნდა, ჩემ შრომასთან ერთად. ну, მოიხსენებათ 100 სპექტაკლი მაქვს გადავაჭარბებ სპექტაკლს. ო, სოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს სცენაზე, სადაც მრავალ მომღერალს ნატურა იყო და არასრულდა შესრულებული მთავარი პარტიები, ისეთ მთავარი პარტიები, როგორც არის ნაბუკოდონოსორე, ნაბუკოში ნაბუკო, რიგოლეტოში რიგოლეტო, ჩამოთვლი და ასე შემდეგ, მაგბეთში მაგბეთი. დიახ, სულ მთავარი პარტიები და თქვენზე ძალიან ხშირად წერს უცხოური პრესა, ერთ-ერთ ამონ არის წავე კითხავს, ქართველი ბარიტონი გიორგი გაგრძე განსაკუთრებით პირქუშის კარპია, რომელიც მღერის საოცარი სიძლიერითა და ლირიზმით, ეს არის New York Times-ი და ასეთი რანგის ძალიან ბევრი ჟურნალ-გაზეთი სოფლიო მასშტაბით თქვენზე წერს. რას ნიშნავს თქვენთვის ეს შეფასებები?
ჩემთვის რა თქმა უნდა ძალიან მაუდებლებს ახლახანს ვიყავ ეს ხოთა შორის ნიუ-იორკშიც 2019-ს დავარქმევ ახლახანს იყო ეს ყველაფერი 2018-19-ის სეზონში კოვიდი ჯერომ არ იყო მაშინ არისო და მაშინ მომიწია 10 წლის შემდეგ 10 წელი გავიდა იმის შემდეგ რაც მე დებიუტი მქონდა მეტროპოლიტენში როგორც რიგოლეტო ეს 2009 წელი მახსოვს ოტოშენკის დადგმა იყო დირიჟორობდა ფრიცა რიკარდო ფრიცა ძალიან ცნობილი დირიჟორი და აქ მომიწია მე შესრულება რიგოლეტოსი და მე გავიდა 10 წელი ну, რა თქმა უნდა, ამ წლის მანძილზე ყოველწლიური პერნამენტ გასტი ქვია ამას. მუდმივი მიწეული. მიწეული სტუმარი ვწანდებოდი. ვარ, მე ეხლაც ვარ მეტროპოლიტენში. თუ, რა თქმა უნდა, ეს პანდემია გადაევლის და იმედი მაქვს გადაევლის 21-ში, 22-ში, 23-ში მაქვს დაგეგმილი სპექტაკლები. და აი машин, როდესაც შევასრულე უკვე მეორე ჯერ ეს 19-ში, იქ წერდა ზუსტად New York Times-ი, რომ გიორგი აგნიძე ინარჩუნებს თავის არაჩვეულებრივ ფორმას და კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ ის რჩება იმ ბარიტონების რიგში, რომლებიც არიან top სათავეში. top სათავეში. ერთ-ერთ ძლიერ სამეულში მოგვევლინება. ნამდვილად ასე არის და ამაზე მართლაც აი როგორც თქვით არაერთი ცნობილი ჟურნალ-გაზეთი წერს და ვიცი ასე რომ ძალიან გვერდში გიდგა თქვენი ოჯახი მეუღლე და მე მახსენდება ერთი ძალიან კარგი ისეთი ეს იყო დუეტი თუ არენა დე ვერონაზე თქვენი მეუღლისა და თქვენი ისეთი შემოქმედებითი ტანდემი ძალიან ისე სასიამოვნო არენაზე მოგახსენებთ რომ ეს იყო 2017 წელი როდესაც არნო ბერნარდმა ძალიან ცნობილმა რეჟისორმა დადგა ნაბუკოდონოსორი და სხვა შორის ძალიან განსხვავებული ტიპის ნაბუკოდონოსორი გამოგვივიდა. იმიტომ რომ თქვენ თუ გასოთ იყო ესეთი პრობლემა, როდესაც ავსტრიელებმა გადაწყვიტეს იტალიის დაპყრობა და კერძოდ მილანში, ქალაქ მილანში, ლასკალა სადაც არის, ბაგდროს იმდროს კაიზერი იყო ავსტრიის, რომელმაც გადაწყვიტა მის დაპყრობა ზუსტად 1800-იან წლებში და მოხდა ისე, რომ სპექტაკლი მიდიოდა. და თქვენ წარმოიდგენთ, ავსტრიელები ისე შევიდნენ მილანში, ისე რომ არ ჩაშალეს სპექტაკლი, ცით ბოლომდე დასრულდა ყველაფერი და მე მაინც აი პატივისცეს იტალიურ ოპერას და კულტურას. ევროპას კიდევ ერთხელ ვიძახი რამ ხელა კულტურა აქვს, რომ აი მტერმაც კი როგორც ასეთი შეფასება რო ეს იტალიური მუსიკა და ეს ამაღლებული ოპერა ასეთი ამაღლებულია აი რო შევიდა ავსტრიელი სამხედროებიც გენერალებიც ჩუმა შეიპარენ დადგენ მაგრამ არაფერი ესე იგი მოუსმინეს მუსიკას ბოლომდე აი ის მე მინდოდა რა პარალელი გამეულო აი ჩვენ რეჟისორს არნო ბერნარდ ძალიან ძალიან ნიჭიერ რეჟისორს გონდა ზუსტად ის გადმოტანილი დროში გამოძრავა ის ნაბუკო და ზუსტად როგორი რაღაცა შექმნა იცით რომ აი ეს თემატურად ეს ებრაელ ებრაელებზია ებრაელ ზერმომაც დატოვეს ისრაელი ზუსტად წამოვიდნენ ნაბუკოდონოსორი მაგრამ ამან იტალიელ ნაციონალებზე გადმოიტანა ეს ყველაფერი და ისეთი საინტერესო გამოვიდა და მაშინ ძალიან აი პრესა მქონდა, რა თქმა უნდა, და დიდი წარმატება მქონდა. სხვათა შორის ერთ-ერთ ჩანაწერში, სადაც ეს გაკეთდა, ძალიან ცნობილი ერთ-ერთი ფანი, რომელიც სუმუდმივად ესწრებოდა უკვე 20-25 წლის მანძილზე ყველა წარმოდგენას ყვირის აი ესეთი ფრაზას იტალიურად ბრავო ჯორჯიანო ბრავო ჯორჯიანო ასე დავასრულოთ ბრავო ჯორჯიანო დღევანდელი ჩვენი საუბარი ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი დარწმუნებული ვარ რომ სოფლიო მსმენელს ოპერის მოყვარულს ძალიან ბევრი საჩუქარი ელოდება კიდევ თქვენგან წარმატება მინდა გისურვოთ შევახსენებ მაყურებელს რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო სოფლიო საოპერო ვარსკვლავი ბარიტონი გიორგი გაგრძელებს